ნაციონალური მოძრაობის პლაკატი დმანისის მუნიციპალიტეტის სოფელ დალალის საჯარო სკოლის შენობაზე. ამავე სკოლაში განთავსებული 36 საარჩევნო უბანიც. მეცხიარქი ფაქტის გადაღების შემდეგ დმანისის საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მოადგილეს ლევან ნონიაშვილს დაუკავშირდა. ნონიაშვილმა არსებული კანონდარღვევა ადგილზე მისვლით გადაამოწმა და აღნიშნა, რომ ასეთ ფაქტებთან დაკავშირებით დმანისის საარჩევნო კომისია რეაგირებას აუცილებლად მოახდენს. აუბრძანდი გადაიშნე კოდექსზე გაჩვენე, ბრაზულმა გავატარო. არ მითხარით, თქვენ ხომ მიცით? ვიცი, მაგრამ უნდა წახახედო კოდექსში. არ მინდა კოდექსში. არა, მინდა სუს კოდექსში რომ გადაიშნე, ისე რომ გაჩვენო. აუ რა ხდება ახლა? მე ვიცი, აგზალულია. კანონით აგზალულია. თუ კოდექსი არ გადავშალე და არ ჩავიხედე, უნდა გაჩვენო, რომ აი ამ ადამიანის თანახმად მე მაქვს ამის უფლება, ან სხვას აქვს ამის უფლება.